მოკლედ უკვე დავიწყე წიგნების შეგროვება ექსკურსიის გუნდმა და პირველი წიგნები გადმოგვცეს ნინო გაგვეშიძემ და ია მელითაურმა, ძალიან კარგმა ადამიანებმა. ჩვენ სხვადასხვა უნივერსიტეტთან მივალთ, რამოდენიმე დღეში დავიწყებთ ამ კამპანიას, დაურიგებთ წიგნებს და გადავცემთ ასევე ჩვენს საინფორმაციო სანიშს, სადაც განათლების დეფორმის შესახებ იქნება ინფორმაცია მოწოდებული. ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენთან ერთად ამის საქმის კეთება ყველას შეგიძლიათ, განსაკუთრებით სტუდენტები მინდა ჩართვა ამ პროცესში. ეხლა გეტყვით ჩვენს წიგნებს. ეს არის არჩილ ქიქოძის პერუს დღიურები, დოსტოევსკის დანაშაული და სასჯელი, ჰიუგოს პარიზი ღვთისმშობლის ტაძარი და ჯეიმს ჯოისის ულისე. მოკლედ, მოგწერეთ თუ გინდათ რომ რომელიმე უნივერსიტეტში კონკრეტულად მოვიდეთ და ნუ მაგასაც გავითვალისწინებთ. ასევე აი ეს სანიშნებია ჩვენი, რომელიც იქნება ასევე წიგნში მოთავსებული და ნუ გველოდეთ, ვიწყებთ კამპანიას და ძალიან პოზიტიური აქტივობები გამოგვივა, დარწმუნებული ვარ.